გამარჯობათ. გამარჯოს. გამარჯობათ. მობრძანდით. მობრძანდით. გამარჯობათ, ბიჭებო. ესა სანდრო ყავლაშვილია. მეცახელად ზია. რო გეუბნეოთ? ესა ჩორტიგოზნაეთია. ამის ნამდვილი სახელი კაცშვილმა არის. ესენი კიდე წინანდრელები არიან. ზალიკა სიმონიშვილი და ჯორჯიკა ბერძენიშვილი. ორივე ოქროს ბიჭები არიან. ესა კიდე ბიჭებო, ხარება ჯიბუტი. ეხლა კიდე ბიჭებო, დავსხდე და კაიბური ვჭამოთ. აბა ყური დამიგდეთ. მე არც თამადა ვარ, არც ბევრი ლაპარაკი ვიცი, მაგრამ ერთი კი უნდა ვთქვა. აი ამ ჭიქით დღევანდელ დღესა და ჩვენ შეხვედრას გავუმარჯოს. ვინც საქავზი ვართ, ყველა მაგარი ბიჭები ვართ. აი ორნი თქვენ ახარ, ძია შენ და ჩორტიგოზნაეთი, ორიც ხარება და მე, ორიც კიდევ ზალიკა და ჟორჟიკა. ექვსი ვარ, ექვსი წყვილი დედმამიშვილი, მაგრამ ერთი მიზანი და ერთი საქმე გვაქვს. ღმერთო, ხელი მოგვიმართე, ტანჯველებზე ჯავრი ვიყაროთ, ნისხალი არ შევარჩინოთ, დედა უტიროთ, სული გაუნწაროთ. აი ეგ არის რაც უნდა მეთქვა. აიჯოს. აუმარჯოს. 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 ალავერდი ხარებასთან ვარ. აშ, ეს ჭიქა ჩვენი გაცნობისა იყოს. რო შეხვედრილიყავით? ტკბილი სიტყვა, ლუკმა პური, კეთილი გული და გონიერი მარჯვენა დაგვეხვედრებინოს ერთმანეთისათვის. ეგრე. გამარჯოს.